1910 ამერიკელმა სამხედრო ქირურგმა და მისმა კოლეგებმა დაასკვნეს, რომ ყვითელი ცხელების მიზეზი ვირუსი იყო. ეს გახლდათ პირველი შემთხვევა, როდესაც ადამიანის ინფიცირებაში ბრალი ვირუს დადეს. დღესდღეობით იმდენად გავრცელებულია ვირუსული ინფექციები, რომ უბრალო გაციებასაც ვირუსს უკავშირებენ. ლათინურად ვირუსი შხამს ნიშნავს. გაზაფხულზე მატულობს ვირუსული ინფექციების რაოდენობა. ვირუსული ინფექციები თავადდებიან უფრო ხშირად ბავშვები. ვირუსული ინფექციებისათვის დამახასიათებელი არის ტემპერატურის მომატება, ყელის ტკივილი, ხველა, ზოგადი სისუსტე, სუსტად ან საშუალოდ გამოხატული ინტოქსიკაციის მოვლენები. თავის ტკივილები, სახსრების ტკივილი, დამტრევლობა, ძალიან მრავალფეროვანი, ანუ გრიპის მაგვარი დაავადებები, რასაც ქვია. ორგანიზმში ვირუსის მოხვედრისას ადამიანის იმუნური სისტემა იწყებს ვირუსის საწინააღმდეგოდ ბრძოლას. მაგრამ თუ იმუნიტეტი სუსტია, თქვენს ორგანიზმს ხანგრძლივად მოუწევს შხამთან ბრძოლა. საქმე იმაშია, რომ ხშირად ესეთი ინფექციები შერეული სახის ინფექციებია, ბაქტერიულიც არის და ვირუსულიც. ანუ ყველაზე მთავარი აქ არის ის, რომ დავცვათ ზუსტი დიაგნოზი. რომ არ გამოვიყენოთ ფართო სპექტრის ანტიბიოტიკები და ეს რასაკურველია შემდეგ ანგრევს იმუნურ სისტემას, უმჯობესია ეს ზუსტი დიაგნოზირება. ეს არის სიმპტომური თერაპია. ანუ სიცხე თუ არის, სიცხის დამწევი უნდა დავლიოთ. ხველა თუ არის, ხველის ამოსახველებელი საშუალება უნდა დავლიოთ. თუ მშრალი ხველა უნდა დავლიოთ, ბევრი სითხე რომ ნახველი დალბეს და მოხდეს მისი ევაკუაცია. ანუ სახლის პირობებში არაფერი უსაშველო მკურნალობა მას არ ჭირდება. თუ არის გართულებები ბრონქიტის და პნემონიის, ანუ ფილტვების ანთების მხრივ, მაშინ ფილტვების ანთებას ანტიბიოტიკი ჭირდება. თუ ის არის ბაქტერიული, თუ ის არის ვირუსული, მას ანტიბიოტიკო თერაპია არ ჭირდება. ცხელება რამდენიმე დღეს გრძელდება. 1-დან 3 დღემდე თუ ინტოქსიკაციის მოვლენები მძიმედ არ არის გამოხატული, დასაშვებია პაციენტმა სახლის პირობებში ჩაიტაროს მკურნალობა. ყელის ტკივილის დროს კარგ შედეგს იძლევა გვირილის სავლები. თუ სითხე მატულობს და 3 დღეზე მეტს გრძელდება, აუცილებელია ექიმის კონსულტაცია. სითხე უნდა მიიღოთ, მაგრამ არ უნდა მიიღოთ ცხელი სითხე, არ უნდა დაითხოთ ფეხები, იმიტომ რომ ამ დროს ორგანიზმი ისეც გადახურებულია და მაქსიმალურად ეცალოთ გრილის სითხე მიიღოთ დიდი რაოდენობით, რომ მოხდეს თერმორეგულაცია ორგანიზმის და ტემპერატურის დაწევა, ნუ დამწევი საშუალებების დახმარებითაც. ექიმები ამბობენ, რომ თუ ადამიანი წელიწადში ერთხელ გადაიტანს ვირუსულ ინფექციას, ეს ნორმაა. მაგრამ პროფილაქტიკა და მისი დროულად დამარცხება საუკეთესო გამოსავალია. ვირუსული ინფექციები გადამდებია. ასე რომ ოთახის განიავება, ხელების ხშირად დაბანა, სუფთა საკვების მიღება ვირუსისგან თავისაცილების კარგი საშუალებებია. ასევე შეგიძლიათ ნიღბის ტარება, მაგრამ ეს მხოლოდ დახურულ სივრცეშია მიზანშეწონილი. თუ მიაქციათ ყურადღება, ძალიან ბევრი ადამიანი ქალაქში დადის ნიღბით. ეს აბსოლუტურად არასწორი მიდგომაა. ნიღაბი არის საჭირო დახურულ სივრცეში, ანუ ოთახში, სამარშრუტო ტაქსში, თქვა და ქუჩაში. ნიღბით სიარული არ არის მიზანშეწონილი, არავითარი აზრი მას არ აქვს. პროფილაქტიკის მიზნით შეგვიძლია მივიღოთ C ვიტამინით მდიდარი საკვები, ასკილის ნაყენი. თუ თქვენ ექიმის გარეშე გადაწყვეტ მედიკამენტების მიღებას, გაითვალისწინეთ მათი უკუჩვენებები. ნაწლავის მიკროფლორა თქვენი იმუნიტეტის მთავარი განსაზღვრელი ფაქტორია. თუ ნაწლავის მიკროფლორა ჯანსაღი არ აგვაქვს, ჩათვალეთ, ბუნებრივი იმუნიტეტის 90% განადგურებული გაქვთ. თანამედროვე მედიცინა მივიდა იქამდე, რომ პროფილაქტიკური მედიცინა. ყველაფერი არის აკვები. თუ ჩვენ სწორად ვიკვებებით და სწორად ვღებულობთ იმას, რაც ჩვენს ორგანიზმში საშენებლად ჭირდება, მაშინ ფაქტიურად იმუნური სისტემაც აბსოლუტურად ჯანსაღი და დაავადებას იშვიათად ვექვემდებარებით. როგორც სპეციალისტები ამბობენ, გასულ წლებთან შედარებით წელს ვირუსული ინფექციების ეპიდემია არ ყოფილა. დილისტალღა თქვენ ჯანმრთელობას გისურვებთ.